სოფლის მეურნეობის განვითარება სოციალური პროგრამების საგარეო პრიორიტეტები. ქართული ოცნების ლიდერმა ონში შეკრებილ მოსახლეობას სიტყვით მიმართა გამოსვლა ცოტახნის წინ დასრულდა. ბიძინა ივანიშვილთან და მოსახლეობის შეხვედრა ბარათაშვილის ქუჩაზე მიმდინარეობს. უფრო კონკრეტულად რა განცხადებები გაკეთდა ონში ივანიშვილის გამოსვლა ჩვენმა კორესპონდენტმა ნოდარ ჩაჩუამ მოისმინა, რომელსაც ახლა პირდაპირ ეთერში ჩავრთავთ. ნოდარ, გისმენ ჩვენ პირდაპირ ეთერში ხარ? და კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ონელ ამომრჩევას ამწუთებში ხვდება ახლა უკვე შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში მონაწილეობს და ბიძინა ივანიშვილი პასუხობს იმ შეკითხვებს, რომელიც მოსახლეობას აინტერესებს. მანამდე კი კოალიციის ლიდერმა საუბარი დაიწყო ძირითადად ქართული ოცნების პრიორიტეტებთან დაკავშირებით, როგორც ბიძინა ივანიშვილმა განაცხადა, ქართული ოცნების მთავარი პრიორიტეტი არის სოფლის მეურნეობა და ასევე ტურიზმის განვითარება, რისი პოტენციალიც ამ რეგიონს და განსაკუთრებით ონის რაიონს აქვს. თავისი ბუნებრივი ასე ვთქვათ ღირებულებების გათვალისწინებით ბიძინა ივანიშვილმა განაცხადა, რომ მთავარი არის შეიქმნას გადამამუშავებელი ქარხნები, როგორც კენკროვანი ნაყოფის ასევე ხეტყის. 1 მილიარდიანი პროექტი აუცილებლად განიხილება ის, რომ იოლი და ხელმისაწვდომი იაფი ფული გექნება თქვენ რაჯულებს და თქვენ თვითონ შეიძლება და აშენებთ ქარხანას გადამამუშავებელს ხორცის რძისა და ყველის გადამამუშავებელი ქარხანა და ამით სტიმული მიეცემა ამ დარგის გაფართოებას და განვითარებას. მე ძალიან კარგად ვიცი როგორ უხეშად და როგორ გაატიალეს ჩვენი დღეები და ხეთქის გადამამუშავებელი ქარხანა უნდა გაკეთდეს ადგილზევე, არ უნდა იზიდებოდეს მოერები აქედან და რაც მთავარია, ადგილობრივმა მოსახლეობამ უნდა მიიღოს ამისგან სარგებელი და არა ვიღაც გაუგებარმა კამპანიებმა, რომლებიც არც კი ვიცით საიდან მოდიან და რას აკეთებენ და როგორ ექცევიან ჩვენს გარემოს. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა დღეს ასევე ისაუბრა ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებითაც, როგორც მან განაცხადა, გაჯანსაღებული როგორც ეკონომიკური გარემო, ასევე დემოკრატიული რეფორმები არის მთავარი იმისთვის, რომ და მთავარი წინაპირობა იმისთვის, რომ დაბრუნდეს ეს ტერიტორიები. სამართლიანობას თვათ პოლიციას, რომ თავის ფუნქცია ექნება, სასამართლო იქნება, დამოუკიდებელი მედია და ესე შემდგომ, ამას არ ჭირდება დიდი ინვესტიციები და ამას ძალიან სწრაფად გავაკეთებთ და კვირდებით. ამას ჭირდება ჟინი და ნება ხელისუფლების ზემოდან და ხელისუფლების და ჩვენს ჟინი უკვე გაგვაჩნია მთელს გუნდს და აუცილებლად ძალიან სწრაფად აღვადგენთ. ბიძინა ივანიშვილმა დღეს ასევე ქართული ოცნების საგარეო პრიორიტეტებთან დაკავშირებითაც ისაუბრა, როგორც აღნიშნა კოალიციის ლიდერმა, ის ბრალდებები, რომელიც მისი მისამართით ისმის, კერძოდ კი რუსეთთან მის კავშირთან დაკავშირებით, მან განაცხადა, რომ მას რუსეთთან არანაირი კავშირი არ აქვს და პირიქით საქართველოს ხელისუფლება უკვე რუსეთის ინტერესები საქართველოში გაატარა. ყოველ შემთხვევაში ის ქმედებები, რომელიც ბოლო პერიოდში განხორციელდა რუსეთთან მიმართებაში, სწორედ საქართველოს ხელისუფლების და საქართველოს პრეზიდენტის ბრალია. რაშიც მუდამ გამოდის და თუ უყურებთ მის გამოსვლებს და გვადანაშაულებს, ძირითადად არის ის, რომ და თქვათ აი დაქირავებული ზონდერების მსგავსი ან მოსახლეობას, რომლებსაც რაღაცას უხდიან, რომ ჩვენ შეხვედრები ჩაგუშალონ, ძირითადად შეკითხები, რომ რუსი არ გვინდა, მე მეძახიან, რუსი არ გვინდა, რუსი არ მოიყვანო. ან თვითონ სააკაშვილი იძახის, რომ უკან გვაბრუნებენ და საბჭოთა კავშირში გვაბრუნებენ. აი ახლა ნახოთ, ის რასაც ჩვენ წამებს და თითქოს მე მაგის გამგეთებელი ვარ და ამით აშინებს საქართველოს მოსახლეობას, ამ კაცმა ორივე უკვე გააკეთა. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის შეხვედრა, როგორც უკვე გითხარით, სამწუთებში მიმდინარეობს და უკვე ისევ გრძელდება, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, უკვე შემდეგ კოალიციის ლიდერი იმ ადამიანებთან ერთად, რომლებიც აქ არიან შეკრებილები, შეუერთდებიან ამბროლაურში აქციას, რომელიც 6 საათისთვის დაიწყება. მადლობთ, ეს იყო პირდაპირ ჩართვა ონიდან. ბიძინა ივანიშვილის სიტყვით გამოსვლა ნოდარ ჩაჩუამ გაგვაცნო პირდაპირ ეთერში.